როგორ შეაფასებდით ამ თამაშს კონკრეტულად სუპერბოულზე მაქვს საუბარი, ვიცი რომ თქვენ რომ გულსაც გულ შემატკერობდით სინცინატი ბენგალს არ გამოდის გამუნდისთვის წარმატებული სუპერბოული, რადგანაც ვერ მოახერხეს გამარჯვების მოპოვება, თუმცა უშუალოდ როგორც ამერიკული ფეხბურთის გულ შემატკერი, როგორ შეაფასებდით ამ ფინალს და როგორი მატჩი იყო, იყო თუ არა სანახაობრივი ისეთი როგორსაც გულ შემატკერები ელოდნენ? როგორც ხშირ შემთხვევაში სუპერბოული გამოდგა ძალიან სანახაობრივი. თამაშსაც შევაფასებ, ნუ მგონია რომ ორივე გუნდი სტილისტურად ძალიან გავდა ერთმანეთს. და ნუ თუ არ ჩავთვლით საბედის წერო იმ სექს დასეკვას, აკრია თვითონ ბაროუსი, ნუ ალბათ მანდ გადაწყდა რაღაცეები. თუმცა ბოლოს იგებდნენ, მოგეხსენება, სინცინატი ბენგალსი. Ну, ашемилия, არ თქვა, სეზონის განმავლობაში ბრწყინავდა ნუ მიქსონი, ნუ ჩეისი, რაღაც ასაული თამაში იყო მისი და ნუ პაროუსი, რომელიც ძალიან მაგარი კიუბი ჩამოყალიბდა. Ну, ასევე შევეხები რემს, რომელსაც ასაული სეზონი ჰქონდა, ნუ ბექემი, რომელიც გასაოცარი სპორტსმენია. რომელმაც ტრავმა მიიღო და სავარაუდოდ ნუ ეს ტრავმა გაუძლდება სამწუხაროდ, ძალიან სამწუხაროდ, ძალიან დიდი სპორტსმენია, ინანება მაგისთვის. და ნუ კაფი კიდე, რომელიც ნუ ალბათ შეიძლება ითქვას საუკეთესო. ნუ მინდა შევეხო კიდე ამ მოვლენას, რომელიც ნუ სუპერბოული თავისი ფენომენით რომელმაც მართლა შექმნა სპორტში რაც განუმეორებელი, ასე ვთქვათ, სანახაობრივი ამბავი. და ვფიქრობ, რომ კარგი მოდელია, რომელიც სპორტმა უნდა იხელმძღვანელოს და ნუ საქართველოში მით უმეტეს ხას გაუსვავ, რომელიც მგონია, რომ სპორტის თვითონ მარკეტინგის მიმართულება უმნიშვნელოვანესია ჩვენს რეალობაში და ის ბიზნესის ჩართულობა. ვფიქრობ, რომ აი აქ ბევრი სამუშაო არის, არ უნდა იყოს რაღაც ქველმოქმედება ბიზნესის მხრიდან, ერთი თუნდა იყოს ძალიან ისეთი სიმბიოზი უნდა შეიქმნას და ეს აუცილებელია ჩვენი სპორტისტვის. Ну, მინდა მიულოცო ბრაუნების ოჯახს, ასევე სოფია მელიქიშვილს, ვისარგებლო თქვენი ეთერით. ეს დიდი წარმატება, ну, მესამეჯერ ითამაშა სუპერბოული ბენგალსმა, მოგეხსენებათ. და ფიქრობ, რომ სამ სეზონში ეს სრული მოულოდნელობა იყო, რამდენად ელოდნენ ამ ეს გუნდის ამ გუნდის წარმომადგენლები ფინალში გასვლას, რამდენად რეალური იყო ეს ყველაფერი, როგორ ფიქრობ? Ну, აი წარმოუდგენელი რამ ქნეს, აი ესეთი პროგრესი შეიძლება, ну, აი არ ვიცი, აი რაღაც სასწაული სეზონი ჩაატარა ბენგალსმა და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ну, ფაქტიურად მოგებული თამაში წააგეს ბოლოს, რა ძალიან სამწუხაროა. იმედი მაქვს მომავალ წელსაც გააგრძელებენ ძალიან ესე როგორც დაიწყეს და გაგვახარებენ, იმიტომ რომ ბევრი გულშემატკივარი იყო საქართველოში ბენგალს. ნამდვილად ძალიან სანახაობრივი ფეხბურთს დავაზობენ გულშემატკივარს. საკმაოდ, საკმაოდ. მინდა რომ გითხოთ ასევე საქართველოს ამერიკული ფეხბურთის ფედერაციის გეგმებზეც, მიმდინარე წელს კონკრეტულად რა გეგმები ექნება ფედერაციას, რომლებიც უკვე წლებია არსებობს და ცდილობს ამ სპორტის პოპულარიზაციას საქართველოში. რა გეგმები გაქვთ წელს და როგორი მიზნები აქვს საქართველოს ამერიკული ფეხბურთის ფედერაციას 2022 წელს? კი, მე მინდა თქვა, რომ დაახლოებით ჩვენი მიდგომებიც ასეთივია, გვინდა რომ ამ სპორტმა აჩვენოს თავის სანახაობრივი მხარე. ამაზე ჩვენი კრეატიული ჯგუფიც მუშაობს. მაქსიმალურად წინაპლანზე იყოს ამოწეული ამის, როგორც ასე ვთქვათ, სანახაობრივი ამბავი. მუშაობთ, აი ფუნდამენტური ცვლილებები მოვახდინეთ ჩვენს ასე ვთქვათ შიდა პოლიტიკაში, ასე ვთქვათ, ბავშვებზე ძალიან დიდ სწორებას ვახდენთ გიორგი და მიდის მუშაობა, მთელი რესურსი მიმართეთ, რომ აი დაინტერესება რამდენად არის ახალგაზრდების მხრიდან, ბავშვები რამდენად ჩართულები არიან ამ თემაზე? საკმაოდ დიდი დაინტერესებაა და ეგ გვაძლევს იმის იმედს, რომ ჩვენ ამაზე ვიმუშაოთ გამუდმებით. Ну, ცოტა პატარა პრობლემები გვაქვს ეროვნული ჩემპიონატის ჩატარებასთან დაკავშირებით და მგონია, რომ რაღაცნაირად მაინც მოვერევით ამ პატარა კრიზის დავძლოთ და ნუ შეიქმნა ახლა ბენგალსი, თბილისი ბენგალსი შეიქმნა, ნუ ესეთი კლუბი და აქაც მიდის მუშაობა ძალიან მაგარი.
დაახლოებით მაისის ბოლოს საფხულის დასაწყისში ვფიქრობთ რომ განვახლებთ ეროვნულ ჩემპიონატს და ფიქრობთ რომ წელს სანაკრებო თამაშიც გამოგვია მიმდინარეობს მოლაპარაკებები და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამასაც მე გაცნობებთ უახლოეს მომავალში.